Çünkü zaten karga tuhutsitrum sakartolu satış aklımına ki sahgen arar sasıpud gada sar çöndede umtavrısı bağımsa. Sampo klubu istiyorum ama sadece kartoni monarkiste biz dinma umravrısı bağım. Zaten karga tuhutsitrum. Çünkü sahamcipo satış umtavrısı amutsana Rusetis mier okupire buli teritoriye biz davranım. Halkı sudi desin acili satış umtavrısı problema sosyal olur kaçırır biz dazreo. Şromis, dasvenebis, savlis, çatsma dahurus, kornalobis, saçhorobis da saytut lukma polis şromis problemi. Garda amis, kartveli halkı sinaşet gaz, ara nakrebi nişnelovani amutsanebi. Eronuli sahis, kulturi şenakçunebi, demografiuli problemi, demokratiuli, traditsiuli, sazgadoibis şekmin sauciriblobi. Çenunda şeupna, momaval taubebs, girseuli, ekonomik urat zlieri, traditsiuli, demokratiuli sahemcifoda, რაც მნიშვნელოვანი ეს პრობლემები უნდა გადავჭრათ, რაც შეიძლება მალე. რა თქმა უნდა, ამ ამოცანების დაძლევა უმთავრესია. და სულაც არ ვფიქრობთ, რომ რაიმე პრობლემა უნდა დაემატოს ჩვენ საზოგადოებას და სახელმწიფოს. რაიმე ხარჯი თუ თავსატეხი, თუნდაც მომავალში. პირიქით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ მომავალში, ხას უსვამ მომავალში, საქართველოში აღდგება მონარქია და დადგინდება მისი თანამედროვე სახალხო კონსტიტუციური საპარლამენტო მონარქიის სახით, ეს ხერ შეუწყობს ზოგიერთი ზემოჩართული პრობლემის გადაწყვეტას. დღეს მხოლოდ ზოგიერთ მათგანზე მოგახსენებთ. ისიც ძალიან მოკლედ. სახალხო კონსტიტუციური მონარქიის ქვეყნებში მეფე ასრულებს ზუსტად იმ მოვალეობებს, რაც რესპუბლიკური მმართველობის შემთხვევაში პრეზიდენტის მოვალეობაა. სახელმწიფო სიმბოლური მეთაურობა, სახელმწიფო ცერემონიები, უცხოელთა მიღება და სხვა. და ეს არ არის უფრო ძვირი, ვიდრე პრეზიდენტის შენახვა. მეფეს ერთხელ დავადგენ და არ დაგჭირდება მილიონობით ლარის დახარჯვა ყოველ 5 წელიწადში საპრეზიდენტო არჩევნებისათვის. მეფეს გადაუხდით ზუსტად იმ ხელფას, რასაც დღეს იღებს პრეზიდენტი. მეც არა. მეფე იცხოვრებს იქ, სადაც დღეს ცხოვრობს პრეზიდენტი. არ იქნება არავითარი სამეფო კარი, სამეფო კანცელარია კი დაკომპლექტდება პროფესიონალებისაგან, როგორც საქმე მოითხოვს და არავითარ შემთხვევაში წარმოშობისა და გვარიშულობის მიხედვით. მეფეს დაცვა არ ეყოლება იმაზე მეტი, რაც ხავს პრეზიდენტს. პირიქით, შეიძლება ნაკლებიც. Arts mepis zmeps da debs, arts mogvareebs da natesaobs, arts qopili tavadebis tavmavlebs ar eknebat aranaveli privilegiebi, pensie da khelpasis sakhemtsipos mkhridan. Arts yuridiulad da arts realurad ari arsibebs raime ganskhovebas sakartvelos mokhalakhebs shoris mati tsinaprebis sotsialuri tsarmoshobis gamo. Da kartveli mepis arsibobis shemtkhovashi kide upro gamtkitsdeba azri, rom qoveli kartveli, qoveli mokhalakhe didebulia da sakartvelos qoveli gvari ketelshobilia.